მოგლე თაბა თუ გამოიცნობთ ჯერ ვაშლი იყო თუ ჩიფსი. Ну, ამ კითხვაზე პასუხი არის, რა თქმა უნდა, ვაშლი, მაგრამ ჩამოვედით და დავათვალიერებთ ძალიან საინტერესო კონცეფციის მატარებელი წარმოება. სახელწოდებით ენკელი. ვიმყოფებით ოკუპაციის ხაზთან დაახლოებით 2 კილომეტრში, სიახლოვეს და ვესტუმრეთ ძალიან საინტერესო მეწარმეს, ახალგაზრდა კაცს, რომელიც არის აგრარული უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. 24 წლის შაკო, რომელმაც შექმნა შეიძლება ითქვას ძალიან ინოვაციური პროდუქტი და შესაბამისმა ფინანსურმა კონტრიბუციამაც არ დააღოვნა. დიახამ წარმოება მაიღო 100,000-იანი დაფინანსება სტარტაპ საქართველოსგან და რეალურად გეგმები არის ძალიან მასშტაბური. დივერსიფიცირება, რა თქმა უნდა, წარმოების, ასევე დამატებითი ადამიანების დასაქმება, დაახლოებით როგორც ვიცი და ამაზე ბლოგის სტუმარი უფრო დეტალურად ისაუბრებს, 12-მდე ადამიანია დასაქმებული ამ წარმოში და წარმოებაში. თლიანობაში ეს პროდუქცია უკვე გავიდა ნაწილობრივ საქართველოს საზღვრების გარეთ და ჩინურ შოურუმშიც კი გამოიფინა და პირადად საკუთარი თვალით ნახე ჩინური პუბლიკის გაოცება. ახლა კი დროა გავაოცოთ ქართული პუბლიკა და მოდით მე თქვენის ნებართვით ვაშლს ოდნავ გვერდით გადავდეთ და ვეცდები დავაგემოვნო ენკენი და ვნახო აი ეგრეთ წოდებული ჩიფსის სიხრაშუნის ეფექტი. რამდენად არის ყველაფერში დაცული. მოდი ახლა თქვენი თანდასწრებით დავაგემოვნებ. ძალიან ბევრს დარწმუნებული ვარ, ნერწყვიც მოადგება. დავაგემოვნოთ. ნამდვილი ქართული ვაშლის ჩიფსია. პროდუქტი, რომელიც ახლა ხელში მიჭირავს, ანუ მისი იდეა გაჩნდა სადაც 3-4 წლის წინ უნივერსიტეტში უბრალოდ ერთ-ერთ ლექციაზე და კითხვით, რომ რატო შეიძლება არსებობდეს ვაშლის ჩიფსები, რომელიც იქნება ჯანსაღი და მოთხოვნადი იქნება თელს ბაზარზე. ამის შემდეგ ან პირველი რაც გავაკეთე იყო, რომ ანუ როგორ შეიძლება მივიღო აღნიშნული პროდუქტი. ეს ყველაფერი ანუ ჩვენს ლექტორთან გავიარეთ, ან რა ტექნოლოგიები რა როგორ არსებობს. ამიტომ ჩვენც გარკვეულ კონსტატაციის შემდეგ, ანუ პირველი საცდელი დაანგარი, ანუ ჩვენ ცოტა ავაწყეთ. ის შეგეძლოს პირველი პროდუქტი მივიღეთ. ადგილ ბაზარზე ძირითადად ანუ ყველა დიდი სუპერმარკეტში რაც კი არის საქართველოსში, ანუ ცნობადი, ყველგან შესული არის პროდუქტი, ხელმისაწვდომია მომხმარებლისთვის. ამის გარდა კინოთეატრებში, გასართობ ცენტრებში, სპორტდარბაზებში, ანუ იმ სეგმენტურ ნაწილში ჯანსაღი ყובה, ჯანსაღი სნეკების კატეგორია, ასე ვთქვათ, მოწონს და ჯანსაღი პროდუქტი უყვარს, ყველა მომხმარებლებსაც ცდილობთ რომ მივიდეთ. ვაშლის ჩიფსები ან პირველი პროდუქტი არა, რაც საქართველოს ეს კონკრეტული პროდუქტი, მაგრამ ან იმ ხარისხით და იმ განსხვავებულებით, ან გემონურშემ ორგანეტიკურად როგორ განსხვავდება ეს პროდუქტი სხვა პროდუქტებისგან, კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის პირველი და განსხვავებული, იმიტომ რომ ის ღირებულებები, რაც პროდუქტს უნდა გააჩნდეს, ყველა გააჩნია. ანუ თქვენ ამ პროდუქტზე ვერ წაიკითხავთ ვერანაირ დანამატს, რომელიც ანუ მართლაც ძალიან რთული მოსაპოვებელია სოფლიოში და ანუ თუნდაც ჩვენს ანალოგიებთან თუ არსებობს ესეთი სოფლიოში, ყველას მაინც განსხვავებული ტექნოლოგია აქვს ერთი და მეორეში რომ დანამატები გააჩნია, რომელიც ანუ ისევ და ისევ იქმნება, ანუ ზოგი ცხიმისგან არდამზებული. ეს პროდუქტი აღნიშნული რაც მე მაქვს, ეს არის მხოლოდ გარეცხილი, გულგაცრი, დაჭრილი, გამშრალი ვაშლი და მეტი არაფერი არ არის. ანუ თქვენ და სავარაკეთ ტექნოლოგია სრულად ნარჩუნებს იმ სასარგებლო ნივთიერებებს, ვიტამინებს, რაც ჩვეულებრივ ან ნედლხილში არსებობს. დღესდღეობით ანუ საწარმოში 12-მდე ადამიანი დასაქმებული, ანუ ამის გარდა ანუ უშუალოდ ადგილზე 6 ადამიანია, მაგის გარდა ანუ როგორც არის ან დეგუსტაციებზე და სხვა ანუ სადისტრიბუციო ნაწილში ყავს დასაქმებული რამდენიმე ადამიანი. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში განვითარებას განვაგრძოთ, ანუ თუნდაც ახალი საშრომების დამატებას ვაპირებთ, ახალი დაანგარების დამატებას ვაპირებთ. ეს შეგვიძლია ჩვენითაც გავაგრძელოთ, ანუ რადგან ანუ საწარმო მონგებიანია, შემოსავალი გვაქვს, მაგრამ ანუ ჩვენ გვინდა მთავარი მიზანი რაც არის ჩვენი, რომ ჯანსაღი ყובה, ზოგადად ხელმისაწვდომი გავხავთ არა მარტო საქართველოში, სოფლიოში, მაგრამ პირველ საქართველოში, ამიტომ აქენ გამომდინარე ფიქრობთ, რომ ანუ იმასო დავალოთ, რომ ანუ ჩვენი განვითარდეს ნელა და ანუ ეს ყველაფერი ნელა განვითარდეს, ამას გვირჩევნია, რომ ანუ თქოს ინვესტორი მოვიძიოთ და ამაზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები.